так ординалობის курსი მოქვს ჩასატარებელი სადაც ორი კვირის განმავლობაში მე უნდა ვიარო კლინიკაში ფიზიოთერ APIAZE და რამდენადაც შიში მოქვს ბუნებრივია ამის იმიტომ ერთჯერადი ვაქცინე ერთჯერად ვაქცინებული ვარ ამიტომ ამის გამოც მინდოდა ისე რა ქვია ჩამეტარებინა ჩვენ ვინც ავიცერით ერთ დოზ ერთი დოზით ესე იგი ძალიან ერთული აღმოჩნდა იმის მიხედვით რომ მეორე დოზაზე ვაქც ვაქცინაციის ჩატარებისას გარკული მარაგის მომარაგება იყო საჭირო ხა ის რომ ფაქტობრივად ვაქცინაცია უნდა სრულდებოდეს და ხლა ამათ აერიათ რაღაცები რომ ვერ დაითვალეს ან რაღაცები სადღაც გადამას და გაყიდ აუნდა თუ თავიანთი მეგობრებისთვის თუ საერთოდ პასუხისმგებლობის გამო დაიკარგა ეს მე საერთოდ ფეხებზემ კიდია მოგესალმებით მეგობრებო დაავადებათა კონტროლის ეროვნულმა ცენტრმა ბოდიში მოიხადა アストრაზენეკას ვაქცინის დეფიციტის გამო ბოდიში მოუხადა იმუნოკალაკეებს რომლებსაც ამ დეფიციტის გამო აცრის თარიღი გადაუვათ გადაუვادت გარკვეული ვადით ბატონო ამირან გამყრელიძემ ეს უხერხულობა ახსნა ეგრეთ წოდებული ლოგისტიკის პრობლემით. თუმცა მეორე დოზით აცრის გადაvadებამ უამრავ ადამიანს შეუკნა პრობლემები. ადამიანებმა დაგეგმეს თავიანთი ცხოვრება და ეს გეგმები ჩაეშალათ. ერთ-ერთი ასეთი ადამიანი გახლავთ ხატოარი დავით მელიქიშვილი და დღეს სწორედ ბატონ დავითს გავესაუბრებით. Тато жан დიდი მადლობა რომ დაგვთავხვთ ამ ინტერვიუზე. წარმომიდგენია ახლა შენი მდგომარეობა, ისე როგორც ბევრი იმ ადამიანის მდგომარეობა, რომელსაც ასე თქვა დაგეგმა თავისი ზაფხული მაგალითად, აი ნება მაგალითად მივიდა კანის კინოფესტივალზე და რომელიმე ასე თქვა საქართველოს დელეგაციის წევრს ახლა რომელიც ასევე მოდის შემდანერტად delegatsis, aureusis, როეთქვათ რომ ისიც რა არის, აი მუხდა ასე რომ მეორე ვერაიცრებით აストრაზენეკა. თქვი ანუ ვეღარ წახვალთ კანში, წარმოვიდგენია მათი რეაქცია. بودი შენი ისტორია გვიამბე. ახლა ჩემი ისტორიაზე სანამ გავაძებავთ, ასეთ აი მაგ ფაქტ შეიძლება შეიძლება შევეხო, ჩემთან ერთად მოსული ვინც იყო მეორე ვაქცინაციაზე აი თან დიდი ხოს დატრიალდა იმიტომ რომ ფაქტიურად ჩემს გარდა ნუ ვინც გაუშეს უკვე დილის საათებში მისული მე დაახლოებით ესე იგი თა 12 საათის ვიყავი უამრავი ადამიანი იყო რომელიც ამას ჭიოდა ზუსტად რომ ზოგს ჰქონდა დაჯავშნილი ბილეთი უკვე უცხოეთში გასაფრენად ჩულთან თუ ასე მე ზოგს სამკურნალოდ ზოგს აღებულიც კი ჰქონდა უკვე ბილეთი და მე კიდე ჩემისალკე პრობლემა მქონდა განაიმსა რომ გეგმაში მეც მაქვს по შეიძლება 2 წლის მარძე გავაღწევ с адга цасла, хо. Гар да амისა курнелობის курსი має часатаребелі, садац 2 კვირის განმავლობაში მე უნდა ვიარო კლინიკაში, ფიზიოთერაპიєю და რამდენდაც შიში მოкс ბუნებრივი ამის, იმიტომ რომ ერთჯერადი ვაქცინე ერთჯერად ვაქცინებული, ამიტომ ამის გამოც მინდო და ის რა ქვია, ჩამეტარებინა. იქ пасухи ეზუბაიასაგანიqo ის რომ ნუ რა ვიცი ხა თუ თქვენ მიხვდები და რამენა შეიძლება ამის თარგმანი მოახდინოთ, მე მითხრა რომ აა ესე იგი ძალიან ძვირი ვაქცინა, ანუ უძვირიც ვაქცინა, ამიტომ გადასაყრელი რომ არ გამხდარიყო, ნუ რა ვიცი ხაი თუ გაიაზებ. ესე იგი მოსახლეობის გააქტიურება მოხდა მხოლოდ აი ამ დროის წيرة მონაკვეთში. და ესო გადასაყრელი არ გამختار იყო ვაქცინა რომელიც უძილფასესია ხო და როგორც გარკვე არც ისე უძილფასესია და ხა იმაზე გარდა ვიწყებ ლაპარაკს რა თანხები არის ხოლმე ბიუჯეტიდან გახარჯული სხვა სპეციმარტობები ცულეთ უმიზნო და ასე შემდეგ ესე იგი ჩვენ ვინც ავიცერით ერთ დოზ ერთი დოზით ესე იგი ძალიან ერთული აღმოჩნდა იმის მიხედვით რომ მეორე დოზაზე ვაქც ვაქცინაციის ჩატარებისას გარკული მარაგის მომარაგება იყო საჭირო ხა ვიღაცა გააქტიურდა და დაუშვათ 22-ში მერა დავაშავე სიტყვაზე უკვე 22-ში მეორე ვაქცინაზე იცით რომ მივედი ხო? და ნუ აი ხარ რა ვიცი თუ აი აქვე შემილი ეხლა არ ამერიოს ეხლა ვეგტყვი. ესე იგი საიჯ ჯანდაცვის საიჯზე თუ პორტალია რაც გი მოკლეთ ყველგან წერდი ჩემს ამ უკმაყოფილებას და ყველას მიმართავდი რამენად რამერჩევა ან რა ვიცი დაგემშვიდებინე რაღაცა სიტყვის ისა რაღაც ახის ფორმის პასუხი მაინც გაეცათ. ნუ ეზუკბაია სამჯერ ვივწერე თხოვნით მესენჯერში რა თქმა უნდა არანაირი პასუხი არ ყოფილა, როდესაც დაუშვათ ხვებს, ვისაც ადრე პასუხობდით, წერდი რაღაცას, თუნდაც ერთ სიტყვს, მაგრამ რაღაცა პასუხს მაიცბლებენ. ეს უკვე მიქმისულს, ესე იგი, დამპირდა რომ მე ამოსულიყავი სახში მშვიდად და ამ კვირიდან უკვე, ესე იგი, ორშაბათიდან, აი ამ ორშაბათიდან, უნდა მოConfigSource მესენჯერები და დაახლოებით ertia 0-ის განმავლობაში აუცილებლად આવીწლებოდით. ანუ ის ადამიანები, ვინც ინფექციურ საავatყოფოში აიცირეთ, ესე იგი, ჩემს საავatყოფოში ათრ ადამიანებზე მე ვარ პასუხგებელი ბოლომდე. თუმცა ხოგევნებ ერთაცებს მივწერე არანაირი პასუხი ამას ზარ. მე რა აღმოჩნდა რომ ეს უზრალმაზა რაოდენობა ესე იგი ვაქცინების დაიკარგა, მე იპოვეს, მე და გასული აღმოჩნდა, მოკეთ აემ გარკულობაში დარჩეიმები და აი ჯანდაცვის ამინისტროს პორტალზე რაც დავწერე, ნატალია ზაქარეიშვილი, ჯანდაცვის ექსპერტი, რომელსაც ერთერთ ქალი ყოლმადაც ხალბატონ რომელს მიპასუხა და მითხრა რომ მსგავს სიტუაციაშია ჩავარდნილი, ანუ ჩემს ჩემსავით სიტუაციაში, მსგავს სიტუაციაში 8 კვირის, ანუ მეცხრე კვირაზე არისი და ელოდება ვაქცინეს. ეხა აქ კიდე უ სხვა განსაკუთრებულად უცნაური პასუხი მივიღე რომ თурმე სუსტრაფები ესე იგი მე როცა ვსულიყავი ასაცოთ 6 კვირის თავზე მე გამოვიდი მავნებელი და სულსტრაფიიმიტომ რომ ის სულსტრაფები ვინც 5 4 5 6 კვირის თავზე წავიდნენ და აიცნენ რომლებიც რაღაცნაირად დაregisterTaske პორტალზე ნუ მშენავს რომ 6 კვირის თავზე ის ადამიანები რომლებიც ნუ დედა და аренდობოდნენ შეიძლება ასე თქოს ეჭვიანი ხო და გამოვიდა ხო სულსტრაფო კიდე გონიერება გამოვიდა ამ შემთხვევაში გამოვიდა მე აღმოჩნდა რა გონიერი ადამიანი ზუსტად იმის გამო რომ არ გავითვალისწინე ამ სახელმწიფოში са взхороობ да როгор паслуз гелობი თარი. схас убરોოდ მე ჩავთვალე ძალიან ლოგიკურად, რომ ну შეიძლება вакцинация საერთოდ არ дацпеული იყო кое-қанაში, მაგრამ რამდენიათაც დაიწყო, ხო, ჯერ ну, ხო, ჯვარს გვაწვე სანამ საერთოდ вакцинация დაიწყო. მე ჯვარს ვეცვი სანამ გავიარე რეგისტრაცია. აბსოლუტოთ ყველა სვერდი Facebook-ზე, ვისაც ვიცნობდი, ვისაც არ არ, ну, девдіам фотоებს რამდენი ადგილი რო დაიწყო, ამბრც რამდენი, ну, ესე რეაქტიუрат. მაგა ვისაც ესე ვალებოდ და უშუალოდ ალბათ რაღაცა უფრო კარგესურათი დადგებოდი. ხოდა, ე, რა მაინტერესებს, შენ მიიღე message-ი. ანუ მე მე message-ი გადავადების თაობაზე, კი. ხო, ანუ და რა წერია, ესე იგი, რომ შეფერხე ვაქცინის. ხო, ვაქცინის მოწოდებასთან დაკავშირებით არის შეფერხება, შეფერხება და ამის გამო ვითომ ბოდიშს გიხდით ამ შეფერხებისათვის და მომდევნო ვაქცინაციაზე გამოგგზავნდება message-ი. Ну, ეხლა იქ ესეც ვიკითხე, რომ message-ი გამოიგზავნება, ანუ ის ძველად რეგისტრირებული ჩვენი, რა ქვია, ანუ გავაუქმოთ ის რეგისტრაცია, რომელიც იყო აველოდოთ messages, თუ ხელახალ რეგისტრაცია გავაკეთოთ, ახაც სხვა და სხვაგვარი პასუხი არის ყველგან. ზოგან გეუნებიან, ნუ დავრეკე, თუ არ მეშლებ, ხა 15 22, ეს ყველფერ ჩავიწე რაღაცის სულელი რო არ გამომივიდეს ამდენი ნერვულობის. აა 15 22-ზე სამ ინფორმაციოს წხელი ხაზი მოკლეთ. ნუ იქ ნუ იქაც ხდება ესე იგი რაღაცა საათობით ლოდინი, ნუ ორჯერ რაღაცნაირად მეორეთ უკვე გადამოწმების გამო ესე იგი, კპასუხობენ რომ არ არის ვაქცინაცია, შეიძლება თუ ძან შეიძლება შეიძლება, չაიწენო შენი მონაცემები. უბრალოდ, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ რამენაირ გარანტია არის იმაზე, რომ შეიძლება. სიმპტომებიც ხო არის შემოგთავაზეს სხვა არაფერი არ შემომთავაზეს. არაფერი. მაგალითად, ის ადამიანები, იმ ადამიანებს, რომლებიც საერთოდ არაცრილან, ანუ ხო, იმას პირველ დოზაზეა ლაპარაკი, რომ სხვა ვაქცინასთან. ხო, შესწორება. არა, რამდენაც მე ახსენე, რომ მეორე დოზაზე ვაქცინა ვაქცინაცია იყო, ამიტომ მე ხა მეორე დოზაზე სხვა ტიპის ვაქცინა, ხა કોქტეილების და იმის გაკეთებას არ ვაპირებ. ეს არ ყოფილა. უბრალოდ, აი ესე კი, მე რა მინდა, იცი თქო, რომ ეს ახალ მანან ეს რა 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 არის თეთევან, ბარები ჩაგისერია ყოველას. არა, ნუ რა მერეო და მე თუმცა, კიდე მაგაზე მიდის ფეისბუქზე, ყოველ ფეი natalia zakharishvili. ესე იგი, რაც იმ ქალბატონმა მითხრა, რომ ესე იგი, სულ Strafebma, hichkares, ესე იგი, 4 5 6 კვირის თავზე ვინცაიც რა და ამად გამო დაირღვა რაღაცა ბალანსი ესე იგი, წარმოიდგეთ, ესე იგი, რაოდენობა ისაჭირო რაოდენობა, რომელიც უნდა გაეთვალისნებიათ მეორე ვაქცინაციას, საერთოდ არ ყofile, არ გათვალისნაც არ ჩმოტა. უკაც რა თქო, უკაცრავად, რა სიშნავს სუსтраფი, ოდესაც როცა პირველი, აჩვენა. პირველი წერია, კი. ყოველას უთხრეს რომ გაგვდრო 4. არა, წერია თანი კიდე, პორტოლზე უწერიათ გარკვევით ის აღწერა. კი, რომ ესე იგი, 2, ესე იგი, 4 კვირიდან 12-10-12 კვირამდე. ესე იგი, მაშინ ამოიღე ის, ისა რა ქვია ორი 4 კვირის ეს ერთი თვის თავზე ვისაც შეუულიააცა და ერთი თვის თავზე კი ადამიანები მ5-ე მ6-ე კვირას იმათაც ალბათ რაღაც გეგმები ჰქონდათ პლუს გარდა იმისა რომ უფრო გონიერები აღმოჩნდა და არა სუსტრაფები ანუ ვიღაცა თუ მ5-ე კვირას ან მ6-ე კვირას აიცრა ამან გამოიწვა დისბალანსი ну ეხა აიცი ხა თუ ამას ვინმე გაიგებს და ამიხსნის ну მადლობას მაინც ეტყვი იმიტომ რომ მე მაგალაც აგონებს ჩავარდი ვერაფერს ვერ ხდები რა აა ასევე გავრცელებულია მოსაზრება რომ ძალიან ბევრი ვაქცინა გაფუჭდა ასე იმიტომ რომ ხო ну მე იქ თამი ინფორმაციას ხო. ეზუბაიას დაპირების მერე რომ აუცებდა არ არ დაგვწობდა ჩვენ აა ისე იგი მეორე ვაქცინის გარეშე და ეს მოხდებოდა მომდენო კვირაში, რაც უკვე დაიწყო ეს მომდენო კვირა და მესიჯები დაგგეგზავნებოდა აი, ამის მეორე იყო, რომ ძალიან დიდი ნაკილი ვაქცინების დაკარგვა, 2500 მე მეგონი ხო, რომელიც რაღაცა, ნუ თუ აღარ მაგას ხო, რამდენი დოზა გამოდის, ის დაკარგულია. მე რა აღმითხარო პაულობენ, მე რა კაცმა არც ისე უკვე დადაგასულია თუ სათანადო პირობებში არის, შენახული არც. მე ერთი კითხვა მაქვს, აი, ყველასთან თუ ამას ვინმე მოისმეს, მე პასუხის. აი, მე ქვეყანაში, სადაც ითქოვდნენ, რომ ადამიანები აცრილიყან, ხო, სადაც არანაირი ჯერ დავიწყოთ ესე საგანმანათლებლო თუ საინფორმაციო სრული პატეოტ მე ასე ვთulis 2-3 გამოსვალს ცანდა მე იმაზე რაქუ ტელევიზიაზე გაბუტვა მე რაღაცა ისინი სამი მუშკეტერისტო ეზუბაეს არ მაინტერესებს ესე იგი ამასაც ვთქვი რომ არანეი რასულფასოვანი ინფორმაცია არ ყოფილა ხო ისევე როგორც არასულფასოვანი აცრა ჩაატარეს მოსახლეობის 2%-ამდია მე მგონი აცრილი რაღაც მე მე ხო ცოტა მეტი ნაკლები რამშოლს აქვს არასულფასოვნად ისიც ხო და მე ხაიცი თრისიმეშია დაუშვოთ კაი კი ბატონო მოვითმინე და ჩემი გეგმები გადაავდე 10 12 კვირის თავზე. ამ შუა დის განმავლობაში მე რო შემეყაროს უკვე მესამე შეტამზე რო ლაპარაკობენ თან ყველა რეგულაციები რო მოხსნეს. მე რო შემეყაროს ახლა ვირუსი მე არი პასუხისგებელი. საერთ არა პასუხისგებელი რო არავინ არაფერსი არი გავიგეთ ესე იგი მე საერთოდ ვეღარ ავიწრები ალბათ მომიწევს მეორე თუკი ოდესმე ექნება 6 7 8-თვის მერე ხო რჩები ისე გასაგებია ხო დათო ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე ამბობს რომ გამორიცხავს პრობლემა შეექმნას ადამიანს რომ შესაძირდება ვაქცინა და თვითონ მოხალახესთანო იმუშავებენ ჩვენი სამსახურის ოპერატორები რომ შეატყობინონ მათ ვაქცინაციის შეცვლილი თარიღი მიიღებენ შეტყობინებას და ინდივიდუალურადაც მოვიწევთ საადმო გეწევენ განმარტება არის არის შენ რამდენი კვირა გაგა ორტალს ვინც მართავს გოგო პორტალს ვინც მართავს ის გოგო იჩიჭდა და ნუ რაღაცა რა ვთქვა რატო რატო დააგზავნეთ ის 메시ჯები 1000 ესე იგი მე მეორე ვაქცინაციაზე როდესაც უკვე მომივიდა რო ესე იგი რეგისტრირებ და რეგისტრაცია რეგისტებული ვიყავი ამის შეხე პასუხი რომელსაც შენ და მივსულიყავი ორი კვირის მერე მომდის 메시ჯი აი პირველი რეგისტრაციის 메시ჯი ანუ ესე იგი მელოდებიან 10-ზე ესე იგი პირველ პირველაც ძიმე მელოდია ხო სრული ქაოსია ისიც ვერ შეცვალეს თუ არ შეიძლება დაუშვათ ერთი twists-თავზე 4 კვირის 6 კვირის თავზეაც რა მაშინ ისიც იქნან გააუქმონ მაშინ ხო ამ პორტალზე მე მე მართავო ისეთი იმით მითხრა რა ქვია სიამაყი და დარწმუნებით რომ ყველაფერს კარგად აკეთებდა რომ ნუ მე არ გჯერა ახლა ამ ისო დამგზავნიან და აგზავნიან რა ამიტომ აი დღემდე იმ 22 რიცხვიდან დღემდე მოყოლებული მთელი დღის განმავლობაში უკვე არ ვიცი რა უკვე ცალკე დამნეროზი რამდენჯერ შევდიარ პორტალზე და რამდენჯერ ვცილობ ესე იგი ჯერ იყო რომ რეგისტრი ხო ამას მე ვერი ამბობს რომ ვერ რეგისტრიდებიან აი ამ აი ეს მესიჯი მოდის რომ აღემატება ინდოზების რაოდენობას აღემატება რეგისტრებულის და ანდოსარი უამრავი თავისუფალი ადგილი და მეორე მესიჯი მეორე ის რაც იყიდება იმას მაგათ პორტალზე არის რომ მხოლოდ 10 კვირის 10 კვირიდან და მხოლოდ მეტი დროის შემდეგ იყიდება და თო ხშირად არგუმენტირად მოყავთ ხოლმე ის რომ დასავლეთშიც ძალიან ბევრი ქვეყანაში აი დასავლეთში მოხდა და აストრაზენიკას უჩივლეს კიდეთ სოგი ერთ ქვეყანაში დასავლეთში რა მოხდა არ ვიცი დასავლეთში ქცალისტონ მოსახლეობის რაოდენობა აცლების ის რაოდენობა აცლების და საქართველოს 2% ხო? გამოიწონ ნებისმიერი ქვეყნის, არ ვიცი, უძიდესი კალაკის ამერიკის, რომელებს კალაკის აცლების 2% რა რაოდენობა რა რიცხვი გამოდის და მე მე ამის მიხედვით გააკეთე პარალელი სხვა ქვეყნებთან. ეხა იქ რაღაცა არეულობა დაიწყო, იმიტომ რომ მე მგონი, რა ვიცი მე, ძალიან დიდი პროექტი მოსახლეობის აიცრა, ხო? თან სხვა სხვა ვაქცინს, მაგრამ ის, რომ ფაქტობრივად ვაქცინაცია უნდა სრულდებოდეს და ეხლა ამათ აერიათ რაღაც სები რომ ვერ დაითვალეს ან რაღაცები საერთოდ გადამალეს და ის გაყიდვა უნდა თუ თავიანთი მეგობრებისთვის თუ საერთოდ პასუხისმგებლობისგან დაიკარგა ეს მე საერთოდ ფეხებზემ კიდია რა აბსოლუტურად მე ხა მადარდებს ჩემი ჯანმრთელობა და ის ნერვული სისტემა რომელიც დამზიანდა დათო გისურვებ ჯანმრთელობას ძალიან დიდი მადლობა რომ დაგხვდი ამ ინტერვიუზე მადლობთ მადლობა